აქ გასაფხული გვიან დაიწყო. გადააშავეს ქარებმა ეს. ვერ წამოვედ. პირისპირ შევჭი. დაუსრულებელ წვიმების სეზონს. მე მომენატრე, რადგან ციულოგენს. სამარესავე თვითონვე ვითხრი. ჩაკეტილი ვარ. აღარ მიუხვდარო. ეს ხუდი არის თუ კარის წირთხლი. რა დაიწყება ამ კარის იქით? რა დაიწყება ამ სახლის გარეთ? ბაბუა წვერა, რომელიც უხმოდ შენკენ მოხვდება აპრილი ქარებს, თუ ეს წერილიან იქნებ ჭინჭრის სუსხიანი და მაღალ კანჭი, ან სულაც ფუსი, ფუსი, რომელიც სარკმელს ეხლება უგონო ტანჩვით. ეს მე არ ვიცი, მე ვიცი მხოლოდ ტანზე გეხვევა ქარების კაცვი. ვერ მოასწარი წვიმას სახლამდე გახარ ქუჩაში და გაწვიმს, გაწვიმს. აღარ ვახერხებ რომ მოგეშველო. მოგონებების ტაბლოს ხავუსი. კი არსი ვარ სარკმელს ვეხლები, მიწას ვაწყდები როგორც ეს ფუსი. მაგრამ გლუვია მინა, ვით გული. მე გამოყვები საწვიმარ ღრუბელს და შენს ფეხებთან ჩამოვიშლებ. როგორც საწყალი მტვრიანი ქუბა. ნომერიდებ ნურცმე, ნურც ქუჩას. ხეებს რომ დგანან ფუჭად მკვახრები, ტანთ გაიხადე შემოდი ჩემში მე თავზე თბილად გადაგეღურები. ჭუჭყიანი ვარ, რა მოხდა მერ? ჭუჭყიანია თვით იორდანეც. მოინათლები ჩემში და ასე განვიწმინდებით ალბათ ორთავე და წახვალ სახლში. სკაი მშრალებ, სახეზე ღამის საცხსაც წაიცხებ. მერე დაჯდები სარკმელთან ჩუმად და ჩემთვის წინდის ქსოვას დაიწყებ. ბევრს უქსოვია შენამდეც კარგად და მსგავსებია ნაცარს თუ ნახშირს, მაგრამ ცვირფას ოდისევსები არ ბრუნდები ყოველთვის სახლში. მე აქ ვარ, აქ ვარ. სხვენზე ვებმებ, როგორც ობობას მაცდური ქსელი. მერე ამ ქსელში ბუზივით ვბზუი, შენ კი ვიღაცა სხვა გიწერს წერილს. ჩაკეტილი ვარ, ხალხია გარეთ და ეს ერთგული ნაცადი ხობერა შეუვალი სიმკაცრით მიჩნევს ჩემს ერთი ბეწო ეზოს და სოფელს. მე სოფლის თავში არ ვსახლობ სულაც. ჩემ თავს ვეყუშვით სხივი ეკუდერს. ალბათ ამიტომ გამეტებული ყოველთვის სოფლის ფეხებთან ვეგდე. არ წუხარ. თუ კი ქვეყნის ნახირმა ჩემი მინდორი მითელ გადამთელოვნენ მეორე წუთას ფეხზე ვიდექი ვით მატიტელა. ახლა კი მიჭირს, უნდა დავგლიჯო ამ ქსელის ცივი უნდა ყოფობა, თორემ შეხედე სიყვარული მიახლოვდება როგორც ყოფობა. რას უსურს ობობას? სისხლი ხორცი. ან იქნებ ფუყე სიზმრების ქაფე, სად გავექცევი როსმი ფეხებზე გამოპმულ ვარ ათასი ძაფით. წლებს პენელოპე მეხსონის ტაბლას შემოჩეული ნახვალი თუსი. მე თვითონა ვარ